ცნობილი ქართველი დასტაქრები. საქართველოს ქირურგიას მსოფლიო ავტორიტეტი მოუხოჭეს. სახელგანთქმული ექიმები. თუ შენ მოწოდებით არ ახარ ექიმი, იყო ექიმი არ შეიძლება. მედიცინა ხელოვნების დონეზე აიყვან, რაც არავის არ გაუგებია. ის იყო ფართო გაგებით ძალიან დიდი ექიმი. ავატყოფთან ურთიერთობა მისთვის იყო რაღაცა წმინდათა წმინდა რა. საერთო ცნობილი იყო, რომ თავისი ცოცხლისი გონორარი არაუღია. ამ კაცი იყო ექიმი, პედაგოგი და მეცნიერი. რაბედნი იყო, როდესაც ის მიკროსკოპში შეეხედავდა და იქ ავი პროცესი არ აღმოჩნდებოდა. გამოჩენილი მეცნიერები. ნობელის პრემიების კომიტეტმა შვედეთში როა, იქიდან მოვიდა ნინო ჯავახიშვილის და მემედ კომახიძის სახელზე მომართვა. როგორც დიდი დიაპაზონის და დამჭრე ახმა მეცნიერმა ივარაუდა, რომ უახლოეს წლებში მატრიცის განსაკუთრებული კვლევა დაიწყება და აი ეს ფოტოები ამ წელში არის ჩართული. ის იყო საქართველოსში კლინიკური იმუნოლოგიის ფუძემდებელი, შემილია ვთქვა. რეინტეგრაციულ სწავლებაზე ბოლო პერიოდში დაიწყო მსოფლიო ლაპარაკი და მან ეს ძალიან ადრე თქვა. მის მეცნიერულ არგუმენტაციას წინ ვერ დაუდგა ვერავინ. მან თვალი გაუსწორა მიკროსამყაროს. თავისი არაჩვეულებრივი მხედველობა გაუსწორა, როგორც ძალიან დიდმა პათოლოგოს ანატომოსმა ეს მას უყვარდა სიტყვები. დილიდან საღამონდი ღამის 12 საათამდე რომ მისულიყავი, მისი კარები ღია იყო, ის მაგიდასთან იჯდა, წერდა და მუშაობდა. მე არ მახსოვს მისგან სიტყვა, როგორც ასეთი დაღლა ეხსენებიოს ოდესმე. ისინი, ვინც ნათელი კვალი დატოვა ქართული მედიცინის განვითარებაზე. ის არის მაგალითი ჩემთვის ექიმობის, ადამიანობის და საზოგადო მოღვაწეობის. 1952 წელს სტალინის ბრძანებას არ დამორჩილებული ქალბატონი თუ კატუსებს შეეწინააღმდეგებოდა 99 წელს, ვთქვათ, ეს დიდი პარადოქსი არ უნდა ყოფილიყო. ერიასთან იდგა და უთხრა: ბატონო ლავრენტი, არავითარი წამალი მას არ შეიძლება. და დღესვე ახლა მე როცავა, ადგეს საწოლიდა. ბლოკინა მანქანა დაახვედრა აეროდრომზე და საღამოთი ვახშამზე მივიდა. ნახევრად მძინარე მარცხენა ხელი წაიღო მარჯვენა ხელის თითებისგან და ორი ცრემლი ჩამოუგებდა ლოყაზე. არა მარტო მას, ბატონ მიხეილსაც. პროფესორო, თქვენი ნახვა ბევრად უფრო ადვილი არის ვიდრე დალაქის გამოძახებაო და ის დღე იყო და ის დღე ყველა სტაციონარში გაიხსნა სადალაქო. რაც დრო გადის, მე სულ უფრო ვწმუნდები, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი პიროვნება. დიდი მასშტაბის იყო და ეხლა დიდი მასშტაბის ადამიანები არ არიან ორჯერ 2-4, ხომ? ქარიზმა ჰქონდა. და ამიტომაც იყო ესეთი, რომ ყველას განაწყობდა თავის მიმართ. ისინი, ვინც დღემდე მოიტანა ქართული საექიმო მეცნიერება. საქართველოში სამედიცინო განათლების ისტორია რეალურად თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის განვითარების ისტორია. პირველი დიაგნოსტიკი ქალი იყო, რომელიც საქართველოში სვამდა ყველაზე სწორ დიაგნოზს. იტყოდა ვარგა, ვარგა, არ ვარგა, არ ვარგა, ზუსტი იყო. მე გეუბნებით, ყველა მისი დიაგნოზი, არა მარტო მიკროსკოპული, ყველა დიაგნოზი, ყველა საქმეში იყო სწორი. ის იყო ამოუცნობი, აბსოლუტურად, ძალიან დიდი. გამოჩენილი ექიმების პროფესიული თუ პირადი ცხოვრების საინტერესო ეპიზოდები. ეს ძალიან საინტერესო ურთიერთობა იყო. ყველა ასაკში იყო აბსოლუტურად მომხიბლავი და თან გამომეორებლად მომხიბლავი, რომელიც თავს დაამახსოვრებდა ადამიანს. ხელწერილი დააწერინეს, რომ 2 საათის მერე ის ჯდება თვითფრინავში და მოდის თბილისში. სხვათაშორის, მისი ხელმოწერა არის საქართველოს დამოუკიდებლობის დეკლარაციაზე. მის თვალზე მე ერთხელ ნახე მარტო ცრემლი. იყო ძალიან პოეტური სულის და ამაღლებული სულის ადამიანი. გარდა თეთრი ხალატის ძალიან უხდებოდა. აი ეს შორტები თეთრი, ტენისის რაკეტა და ფუნჯი და მომპერდი. ზნეობაზე გვიკითხავდა ლექციებს და ხშირად მოყავდა ციტატები ვეფხისტყაოსნიდან. მესაზღვრეს უთქვათ, რომ თქვენს პასპორტში შეცდომა არისო. არ დაუჯერებია, რომ ამ ხნის ქალი შეიძლება
მარტო მიდიოდეს სადღაცა იაპონიაში. მიუხედავად ასაკისა, იყო ძალიან ახალგაზრდა, ძალიან პროგრესული და ძალიან უყვარდა ახალგაზრდები. თქვა, ლურჯი ჟაკეტი რას მეყოფა, იქ ეციება. Და ყველანი მიხვდით, რომ სიტყვა იქ ეციება არნიშნავდა მოსკოვურ მაისის გრილ საღამოებს. გამახედა და ზღვაში საკმაოდ შორს, აი სადაც ეს აკრძალვის ბურთები რო ტივტივება, სადღაც იმიდამოში, აი ქალბატონი რო ცურავს. არ გვეყვება და ჩვენ იმ ხელაზე ვერ მივიდართ. როგორც ახლა იტყვიან, ძალიან მაგარი ქალი იყო. ჭორები აღარ არის ჩემზე ლატა, ჭორები მითხრა. ბიოგრაფიული დოკუმენტური ფილმების ციკლში კვალი ნათელი. ტელეკომპანია პულსის ეთერში.